საქმის კურსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. გუშინ სადაცღაო ინდუსტრიამ ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული 112-დან ოფიციალური წერილი მიიღო, სადაც მათი მხრიდან კერძო სექტორისთვის სასწრაფო დახმარების ფასიანი მომსახურების სერვისია შეთავაზებული. საუბარია იმაზე, რომ კერძო დაზღვევის პოლისის მოსარგებლეთათვის განისაზღვროს სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახების სპეციალური ტარიფი, რომელიც სადაზღვევო კომპანიამ უნდა დაფაროს. იქიდან გამომდინარე, რომ კერძო სექტორის ნაწილმა ეს გაიგო ისე, რომ შესაძლოა კერძო დაზღვევით მოსარგებლეთათვის სასწრაფოს გამოძახება ფასიანი გახდეს. ჯანდაცვის სამინისტრომ დღეს სადაზღვევებისთვის გაგზავნილ წერილთან დაკავშირებით განმარტება გააკეთა. სამინისტრო ამბობს, რომ სასწრაფო დახმარების მომსახურებაზე ფასის დაწესება არ შეესაბამება სიმართლეს და საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის მომსახურება საქართველოს ყველა მოქალაქისთვის და ჩამოსული სტუმრებისთვის არის და იქნება უფასო. მინისტრის მოადგილის ილია ხუდუშაურის განმარტებით, ამ შემთხვევაში კერძო სადაზღვევო კომპანიებისთვის გაკეთდა დამატებითი არასტანდარტული მომსახურების შეთავაზება და აღნიშნული შესახებ გადაწყვეტილება მიღებული არ არის. საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, როგორც საყოველთაო ჯანდაცვით, ასევე კერძო დაზღვევებისთვის, სასწრაფო სამედიცინო დახმარება არის და რჩება უფასო. ამ მიმართულებით არანაირი ცვლილება არ იგეგმება. რაც შეეხება წერილს, ამ წერილში აღნიშნული იყო შეთავაზება კერძო სადაზღვევებისთვის, რომ დამარტებითი არასტანდარტული მომსახურებისთვის დაუწესდეს ტარიფი. ეს შეეხება რომელიღაცა კერძო საკუთარი ინტერესიდან გამომდინარე კლინიკაში ჰოსპიტალიზაციას, ასევე სხვა ღონისძიებებს თან მიმართებაში, რომელიც შეიძლება სადაზღვევებს დასჭირდეთ. ასევე მინდა აღნიშნოს, რომ ეს იყო შეთავაზების სახით, ჯერჯერობით არანაირი ტარიფი არ დაწესებულა. აღიქმება თუ არა სადაზღვევო კომპანიებისთვის გაგზავნილი წერილის ტექსტში ის ტექსტი ისე, როგორც ამას ჯანდაცვის სამინისტრო განმარტავს, იყო თუ არა შეთანხმებული და გავლილი სექტორთან ცვლილებები და რამდენად ნიშნავს ეს იმას, რომ რიგითი დაზღვევულებისთვის სადაზღვევო პოლისები შესაძლოა გაძვირდეს. ამის გარკვევას შევეცდების პსპ დაზღვევის გენერალურ დირექტორთან სოფო ლებანიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით სოფო, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით. დიახ, თქვენ მოისმენდით ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის განმარტებას აი ამ წერილის შემდეგ. პრინციპში ცოტა დაბნეულობაც გამოიწვია ეს კომპანიებში ამ წერილმა, იმიტომ რომ აქ არ იყო გარკვეული რეალურად ეს სავალდებულო წესით იქნებოდა, რას შეეხებოდა. თქვენ როგორ გაიგეთ წერილის ეს ტექსტი პირველ რიგში და ემთხვევა თუ არა თქვენს მიერ აქმული შინაარსი იმ განცხადებას, რაც ჩვენ მოვისმინეთ ცოტა ხნის წინ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ საკითხს ყურადღებას უთმობთ, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ეხება არამხოლოდ გადაუდებელ სამედიცინო მომსახურების ხარისხიან და უწყვეტი მიწოდების საკითხებს, არამედ ეს აბსოლუტურ პირდაპირ კავშირშია სადაზღვევო სფეროსთან და იმ ყველა დაზღვეულ მოქალაქესთან, რომელსაც შეხება უწევს კერძო სადაზღვევო სისტემასთან. ცალსახად მინდა ვთქვა, რომ წერილი, რომელიც გუშინ მივიღეთ, ეს არის ოფიციალური წერილი სახელმწიფო უწყებიდან გამოგზავნილი, რომელ წერილშიც დაფიქსირებულია სახელმწიფოს განზრახვა, რომ სადაზღვევო კომპანიებმა მიიღონ ფასიანი მომსახურება დაზღვეული მოქალაქეებისთვის. ანუ ამ წერილში იკითხება, რომ ისინი გვთავაზობენ ფასიან სასწრაფო გადაუდებელი დახმარების სერვისს. მე ვუსმინე ყურადღებით ბატონ ხუდუშაურს და გულახდილად გითხრათ, ძალიან ბევრი ღია საკითხია წერილში, მაგრამ ასევე ძალიან ბევრი ღია საკითხი მრჩება ბატონი ხუდუშაურის კომენტარიდანაც. დიახ, აი რა კითხვები გაგიჩნდათ სოფო, რომ განგვიმარტოთ? კი ბატონო, პირველ რიგში ბატონი ხუდუშაური საუბრობს, რომ ტარიფები არ არის განსაზღვრულიო და ტარიფები განსაზღვრულია წერილით. უბრალოდ ეს ტარიფები როგორ ისაზღვრება, უფრო ზუსტად გაუგებარია, იმიტომ რომ იქ ტექნიკური საკითხებია, ათვლა როგორ იწყება და ასე შემდეგ. მეორე საკითხი არის ის, რომ ბატონი ხუდუშაური საუბრობს იმაზე, რომ არასტანდარტული მომსახურების შემთხვევაში მოხდებაო ამ ტარიფებით
ხელმძღვანელობაო და არასტანდარტული შემთხვევა, რას ნიშნავს ჩემთვის პირადად გაუგებარია და ასევე საკუთარი ინტერესი, რას ნიშნავს სასწრაფო გადაუდებელი მომსახურების დროს, ესეც ჩემთვის გაუგებარია, იმიტომ რომ სასწრაფო გადაუდებელი მომსახურება ნიშნავს მომსახურებას, რომელიც პაციენტს სჭირდება გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში და იქ რა საკუთარ ინტერესებზეა საუბარი, ასევე ჩემთვის ეს ბუნდოვანია. ღიად ვიტყვი ერთ საკითხს, რომ ამ თემა, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, წერილით ძალიან ბევრ საკითხზე შეგვიძლია ძალიან ბევრი ვიმსჯელოთ და ვიდისკუსიოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღია და ბუნდოვანი საკითხია. სახელმწიფო განზრახვა, რომ ფასიანი გახდეს დაზღვეულებისთვის სასწრაფო გადაუდებელი მომსახურება, ეს განზრახვა ამ წერილიდან იკითხება. ბატონი ღუდუშაურის კომენტარი ეხება თითქოს ამ განზრახვის გაბათილებას და ესეც ჩემთვის გულახდილად გითხრათ, ასევე ბუნდოვანია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე სადაზღვეო ინდუსტრია უნდა შეხვდეს სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრელებს და ასევე იმ სახელმწიფო უწყებას, რომელიც პასუხისმგებელია 112-ის მომსახურების მიწოდებაზე და ძალიან ცხადად განსაზღვროთ. ეს არის განზრახვა, რომ დაზღვეულებს ფასიანი გაუხდეთ სასწრაფო სამედიცინო მომსახურება თუ არა. თუ ეს განზრახვა არსებობს და ამ ყველაფრის კანონიერ ჩარჩოში მოქცევას დააპირებს სახელმწიფო, მაშინ აქ ჩვენ დაგვჭირდება ძალიან ღრმა და დეტალური დისკუსია სახელმწიფოსთან, იმიტომ სოფო, როგორც ხვდები, ეს საკითხი არ ყოფილა განხილული კერძო სექტორსა და სამინისტროს შორის და ესე პოსტფაქტუმ შეიტყვეთ ამ წერილის შემდეგ? აი, რაიმე ფორმით იყო ამაზე საუბარი? ამას ნამდვილად ვერ დავადასტურებ. ეს იდეის დონეზე ამ თემასთან დაკავშირებით ჯერ კიდე COVID ეპიდემიის დროს გასულ წელს იყო რამდენიმე შეხვედრა. ოღონდ ცალსახა კომუნიკაცია ამ საკითხთან დაკავშირებით იყო შემდეგი, რომ ჩვენ ვფიქრობთ და გვაინტერესებს თქვენი აზრი. ესეთი იყო პოზიციონირება სახელმწიფოსი სადაზღვეო ინდუსტრიასთან. როდესაც ესეთი პოზიციონირება იყო, ჩვენ ვუპასუხეთ, რომ ეს არ არის მარტივი საკითხი, ეს ეხება როგორც ადმინისტრირების საკითხებს, ასევე ფინანსური უზრუნველყოფის საკითხებს და ჩვენ დავაფიქსირეთ ძალიან ბევრი მკაფიო, ცხადი და არგუმენტირებული პოზიცია, რატომ არ არის მიზანშეწონილი ამ საკითხის ამგვარი გადაწყვეტა. შემდეგ ეს დისკუსია ჩაიკეტა, შემდეგ ძალიან დიდი ხნის პაუზის მერე ისევ გაიხსნა და შემდეგ ისევ დაიხურა და ძალიან მარტივად ჩვენ ვიფიქრეთ ის, რომ სახელმწიფო სამუშაო რეჟიმში განხილული პოზიციები გაიზიარა და ამას გაგრძელება არ მოყოლია. და გუშინ უკვე ოფიციალური წერილი მივიღეთ, 18 სადაზღვეო კომპანიას წერ სახელმწიფო სიპი, ანუ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, საგანგებო სიტუაციების და კოორდინაციიდან და გვაუწყებს იმას, რომ გვთავაზობს ფასიან სერვისებს განსაზღვრული ტარიფიკაცი. და ხსოფო, მათ შორის ამ განცხადებაში იყო, რომ რაც შესაძლოა დასჭირდეთ სადაზღვეო კომპანიებს და როგორც ჩანს ეს პრივატ სექტორს არ სჭირდება დღეს და ეს არასტანდარტული შეთავაზებაც რამდენად ასე ვთქვათ შეესაბამება სექტორის მოთხოვნებს, ამაზეც გასაგებია პრინციპში პასუხი. სექტორის მოთხოვნა არის ის, რომ სექტორს დღეს სადაზღვეო ბიზნესში არის დაზღვეული ჯანმრთელობის დაზღვევით დაახლოებით 600,000 ადამიანი. ეს არის მოქმედი კონტრაქტები, რომელ კონტრაქტების მიხედვითაც დაზღვეულებს ეფარება სასწრაფო გადაუდებელი მომსახურება და უმეტესი დაზღვეული სარგებლობს სახელმწიფო 112-ის მომსახურებით. იმ შემთხვევაში თუ ამ ყველა დანახარჯის აღება მოუწევს კერძო სადაზღვეო სისტემას, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა მოქმედის ხელშეკრულება უნდა გადაიხედოს. უნდა გადაიხედოს ტარიფი და რა თქმა უნდა ფორმულირება, რომ დაზღვევა გაძვირდება, ეს იქნება არასწორი ფორმულირება. ამ შემთხვევაში სადაზღვეო პრემია დაკორექტირდება, იმიტომ რომ სახელმწიფო ცვლის თავის დამოკიდებულებას გადაუდებელი მომსახურების დაფინანსებასთან დაკავშირებით. საფო, ბოლოს კითხავთ, ეხლა რა იქნება სექტორის ნაბიჯი? ანუ თქვენ მიმართავთ და მოითხოვთ შესაბამის სტრუქტურებთან შეხვედრას, თუ აი ამ კითხებზე, რაც ეხლა თქვენ გაგიჩინათ ამ წერილმა, როგორ შეეცდებით ამ დამატებითი განმარტებების მიღებას? ელენე, პირველ რიგში ერთ საკითხს დავაფიქსირებ და აუცილებლად ვუპასუხებ თქვენს კითხვას, რაც ასევე ძალიან კრიტიკულია. დიდ ქალაქებში კერძო სასწრაფო მომსახურების მიწოდება მეტნაკლებად შესაძლებელია, ანუ არსებობენ დიდ ქალაქებში კერძო სასწრაფოები. დანარჩენი საქართველო
ოპერირებს იმგვარად, რომ იქ არის მხოლოდ სასწრაფო 112-ის შესაძლებლობა. იმ შემთხვევაში, თუ ეს გადაწყვეტილება ძალაში შევა, ჩავთვალოთ, რომ მხოლოდ 10% სასწრაფო გადაუდებელი მომსახურების შეიძლება, რომ იყოს მიწოდებული კერძო ბიზნესის მიერ. დანარჩენი 90% ეს არის სახელმწიფო სიპი და სახელმწიფო სიპიდან იძულებული გახდება რეგიონებში ყველა სადაზღვეო კომპანია, რომ შეისყიდოს მათგან მომსახურება. იმიტომ რომ რეგიონებში უმეტეს შემთხვევებში არის ერთი და ერთადერთი სასწრაფო და ეს არის სახელმწიფო 112. კი ბატონო. და რა იქნება შემდგომი ნაბიჯი? მოითხოვთ თუ არა შეხვედრას? შემდგომი ნაბიჯი, დიახ, თქვენი პასუხი. დიახ, გისმენთ სოფო. შემდგომი ნაბიჯი არის ძალიან მარტივი, გუშინ მივიღეთ ეს ინფორმაცია, სადაზღვეო ინდუსტრია ყველანი ვართ ერთგვარ პოზიციაზე, ეს არის ჩვენთვის მიუღებელი საკითხი, რომ დისკუსიის ტექნიკური და ფინანსური დისკუსიის გარეშე ასეთი მსუყე გადაწყვეტილებების მიღება ჩვენი აზრით არ არის სწორი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ აბსოლუტურად ღია, რომ სახელმწიფოსთან ყველა ტექნიკური საკითხი და ყველა ფინანსური საკითხი გავიაროთ და თანმიმდევრულად გეგმა ზომიერად შევთანხმდეთ სახელმწიფოსთან, თუ რა არის ყველაზე საუკეთესო გამოსავალი ამ საკითხთან მიმართებით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სოფო ლებანიძე გვერთვებოდა, პსპ დაზღვევის გენერალური დირექტორი. იმედია ჯანდაცვის სამინისტრო ამ შემთხვევაშიც არ აერჩევს იმ გზას, რომ მხოლოდ მედიის საშუალებით ეკრანებიდან ელაპარაკოს ბიზნესს. და ბუნებრივია, ეს შემთხვევა პირველი არ არის, როცა სექტორი მედიით ან პოსტფაქტუმ იგებს ჯანდაცვის სამინისტროს დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით. მაგალითად, გუშინ ჯანდაცვის მინისტრმა ჩაფიძის კლინიკაში ვიზიტისას დაანონსა, რომ 2025 წლიდან კლინიკებისთვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ოპერირების გასაგრძელებლად სავალდებულო იქნება მსოფლიოში მოქმედი სტანდარტების დაკმაყოფილება. როგორც მინისტრი ამბობს, ამ საკითხზე სამინისტრო მუშაობა უკვე დაიწყო და ჯანდაცვის აკრედიტაციის საერთაშორისო ორგანიზაციებთან აქტიურ კონსულტაციებს მართავს. ზურაბ აზარაშვილის მოადგილემ თამარ გაბუნიამ კი განმარტა, რომ აკრედიტაციის კრიტერიუმები სამედიცინო მომსახურების ხარისხს, სამედიცინო პერსონალის კვალიფიკაციას და სამედიცინო ინფრასტრუქტურას მოიცავს, რა სტანდარტის მისაღწევადაც 18-დან 24 თვემდეა საჭირო. რას ფიქრობს თავად სექტორი დაანონსებულ ცვლილებებზე? გავლილია თუ არა ეს საკითხი კლინიკებთან? ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის ამ ნაწილში. ბახტან კალოიანი ნიუ ჰოსპიტალსის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგვიანებით კი ნინო მირზიკაშვილი, ლიაუნის ასოცირებული პროფესორი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბახტან, გესმით თუ არა ჩვენი ხმა? მოგესალმებით. კი ბატონო, როგორც მოისმენდით, დიახ, როგორც მოისმინეთ დაანონსებული ცვლილებები, რაც გულისხმობს საერთაშორისო აკრედიტაციის დანერგვას საქართველოში სამედიცინო დაწესებულებებში, ძალაში შევა 2025 წლიდან და ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რითაც განსაზღვრავს სამინისტრო, ვინ იქნება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მონაწილე და ვინ არა. იცოდით თუ არა პირველ რიგში აი ამ დაანონსებული ცვლილების შესახებ და იყო თუ არა გავლილი მათ შორის თქვენთან კლინიკებთან ეს საკითხი? რამდენიმე კვირის წინ პროფესიული საზოგადოებისთვის ეს ცნობილი გახდა მინისტრის ინტერვიუდან. მე ვერ გეტყვით კლინიკის ხელმძღვანელებთან და ბიზნესთან არის თუ არა ეს გავლილი, მაგრამ თქვათ ჩვენთან, პროფესიულ ასოციაციებთან ამ თემაზე საუბარი არ ყოფილა. ამის მიუხედავად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ინიციატივა ნამდვილად არის კარგი. ოღონდ აქ მთავარი არის, როგორ მოხდება მისი იმპლემენტაცია, როგორ მოხდება მომზადება ამისთვის, რომელი სააკრედიტაციო ორგანიზაციები იქნება აღებული, ესე ვთქვათ, რეფერენსად, როგორ იქნება პროცესი. ეს საკითხები ჯერჯერობით საკმაოდ ბუნდოვანია. საქართველოში მაგალითისთვის ყავს ერთი სამედიცინო დაწესებულება, მედიკლავ ჯორჯია, რომელსაც აქვს ეს, ვთქვათ, საერთაშორისო აკრედიტაცია, ამერიკულ აკრედიტაციას გულისხმობ, და ასევე არის მეგალაბი, რომელმაც ახლახან აიღო ლაბორატორიულ მომსახურებაში აკრედიტაცია. რამდენად ცნობილია, ჩაფიძის სამედიცინო ცენტრს აქვს გერმანული აკრედიტაცია, რომელიც ოდნავ განსხვავებული. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომელი სააკრედიტაციო, ვთქვათ, ორგანოს გადაწყვეტილება იქნება მნიშვნელოვანი და შესაბამისად, როგორ უნდა მოემზადონ კლინიკები ამისთვის.
დაახლოებით 2 წელი უკვე გამართული პროცესის შემთხვევაში არის საჭირო, რომ ეს აკრედიტაცია დაწესებულება მიიღო და ის ნამდვილად არის ერთგვარი ხარისხის გარანტი. ოღონდ ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელი სააკრედიტაციო ორგანოები იქნება, ესე ვთქვათ, აღიარებული ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. ამის მიხედვით შემდეგ შეიძლება უფრო დაწვრილებით შეელობა ამ საკითხს. კი ბატონო, ვახტანგ, პრინციპში ეს ალბათ გაგრძელება, ეგრეთ წოდებული სელექტიური კონტრაქტირების პრინციპში, ეს წინა წლებში პირველადი ჯანდაცვის რგოლით დაიწყო სამინისტრომ, ამ ეტაპზე მართალია შეფერხებულია ეს პროცესი, მაგრამ პრინციპში ამ ქედან გამომდინარე უნდა მოხდეს შერჩევა იმ კლინიკების, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და სავარაუდოდ ბიუჯეტის უფრო გონივრულ და ეფექტიან ხარჯვას უკავშირდება ამ ტიპის გადაწყვეტილება. არის თუ არა ეს ასე? ყველაზე რთული, რაც ჯანდაცვის სისტემაში გვქონდა და დღესაც გვაქვს, არის თამაშის წესების ძალიან ხშირი ცვლილება. რეალურად რაიმე საშუალოვადიანი პროგნოზის გაკეთებაც კი შეუძლებელია. რას გადაწყვეტს ჯანდაცვის სამინისტრო? ის სტრატეგია, რომელიც შემუშავებული არის, თქვათ, ნაციონალური გეგმა ჯანდაცვის განვითარების, რომელიც, თქვათ, შეიძლება საკამათო დოკუმენტი იყოს, მაგრამ ის მიიღო სახელმწიფომ, იმისგან რეალურად ხდება გადახვევა 180 გრადუსიანი მიმართულებით, რაც ძალიან რთულ მდგომარეობაში აყენებს სისტემას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თანმიმდევრულობა. საყოველთაო ჯანდაცვის ამ დიზაინით მიიღება DRG-ის გარეშე, სელექტიური კონტრაქტირების პირობების გარეშე იყო ძალიან დიდი შეცდომა, რომელმაც სერიოზული მაკროეკონომიკური პრობლემები მოიტანა ქვეყანაში და არა მარტო ჯანდაცვის სისტემა შეუქმნა პრობლემები. დღეს ჩვენ უკვე კლინიკური სტატისტიკაც საკმაოდ ვარესი გვაქვს წინა წლებთან შედარებით და ეს COVID-თან არ არის, ანუ უამრავი ფული დაიხარჯა და შედეგები არც თუ სახარბიელოა, სისტემაც საკმაოდ რთულ მდგომარეობაში. ამიტომ თანმიმდევრულობა ერთი ლოგიკური ჯაჭვი გადაწყვეტილებებში არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ რა ვთქვა, კონკრეტულად ეს ინიციატივა კარგია, ოღონდ თუ ეს არ იქნა მთელ სისტემურ გადაწყვეტილებებზე აღებული, რა თქმა უნდა, მას ისეთივე ეფექტი ექნება, როგორც წინა სხვა გადაწყვეტილებებში. კი ბატონო, ვახტან, გაუცებად დაგიბრუნდებით ნინო მირზიკაშვილთან, მინდა გადავიდე კითხვით. გაბატონო ნინო, თქვენ როგორ აფასებთ ამ დაანონსებულ ცვლილებებს და ზოგადად რამდენად თანმიმდევრულია ამ შემთხვევაში სახელმწიფო ამ ჯანდაცვის პოლიტიკის მიმართულებით? გამარჯობათ, მოგესალმებით ელენე, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. არ შემილია არ დავეთანხმო ჩემ წინამორბედ გამოსვლელს, რომელიც საუბრობდა ამ ინიციატივის დადებით მხარეზე. ნამდვილად აკრედიტაცია ძალიან მნიშვნელოვანია, სამედიცინო დაწესებულებების და აკრედიტაცია გახლავთ ხარისხის შეფასების ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც დანერგილია მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, განვითარებულ ქვეყნებზე მაგ საუბარ. ამიტომ საქართველოშიც ძალიან კარგია, თუ კი სამედიცინო დაწესებულებების აკრედიტაცია დაინერგება მომავალში. თუმცა ისევ და ისევ ნამდვილად ხაზი მინდა გაუსვა, რომ მნიშვნელოვანია ვინ, როგორ, რა მოცემულობაში გააკეთებს ამ აკრედიტაციას და აკრედიტაცია უნდა მოემსახუროს მის უპირველეს მიზანს, რაც გახლავთ სამედიცინო მომსახურების ხარისხის შეფასება და პროცესში, ასე ვთქვათ, უწყვეტობის შეფასება. აქედან გამომდინარე, კარგია ეს, რომ მიმართეს სხვადასხვა საერთაშორისო და ამ შემთხვევაში ამერიკულ აკრედიტაციაზეა საუბარი, ეგრეთ წოდებულ GSI-ის აკრედიტაციაზე, რომელიც საერთაშორისო, ასე ვთქვათ, მააკრედიტირებელი ორგანოა და აკეთებს როგორც ამერიკული ჰოსპიტლებით, ასევე ძალიან ბევრი სხვა საავადმყოფოებისა და ჰოსპიტლების აკრედიტაციას მსოფლიოში. მაგრამ ეს საკმაოდ ისეთი რთული პროცესია, მოსამზადებელი, ჭირდება ამას გარკვეული დრო იმისათვის, რომ თვითონ საავადმყოფოები ერკვენ მოემზადო, იმიტომ რომ მედი კლუბი ახსენა ბატონმა ვახტანგმა და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, დაახლოებით 5 წელი დაჭირდა ესეთ გამართულ და აწყობილ საავადმყოფოს, როგორც მედი კლუბია, იმისათვის რომ ეს აკრედიტაცია მიიღო. ამიტომ ამ ყველაფერს ჭირდება ძალიან კარგი მომზადება, გაანალიზება, დაგეგმა ისევ და ისევ სექტორთან ერთად და რა თქმა უნდა მიზანი ის, რომ სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესდეს და ეფექტურად იყოს მართული სახელმწიფო და საბიუჯეტო ფული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, მინისტრს მათ შორის ზურაბ აზერაშვილსაც არაერთხელ უთქვამს, რომ დღეს იმაზე მეტი ჭარბი კლინიკები არსებობს და საწოლფონდი გვაქვს, ვიდრე ეს დღეს საჭიროა. ეს ნაბიჯი რამდენად მოაგვარებს ამ პრობლემას და რამდენად ნამდვილად დარჩებიან ბაზარზე ის კლინიკები, რომელსაც სათანადო სერვისის მიწოდება შეეძლება მოსახლეობისთვის?
ესი შემთხვევა, როცა ნამდვილად შემიძლია დავეთანხმო სამინისტროს, ნამდვილად არის ჭარბი საწოლფონდი და ეს ჭარბი საწოლფონდი კიდევ უფრო გაიზარდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში და დაახლოებით დღევანდელ დღეს 59%-ია საწოლფონდის დატვირთვა, რაც ძალიან ცოტაა ევროპის ქვეყნებთან შედარებით, სადაც 70-80%-ია საწოლფონდის დატვირთვა. შესაბამისად, სელექტიური კონტრაქტირება, აკრედიტაცია არის ის ინსტრუმენტები, რომელსაც რა თქმა უნდა მივყავართ ისევ და ისევ ხარისხის გაუმჯობესებამდე და ამაში ნამდვილად ვეთანხმები, რომ საყოველთაო ჯანდაცვის და საბიუჯეტო თანხები უნდა იხარჯებოდეს იმ კლინიკებში, სადაც არის გამართული მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, ხარისხი, პაციენტის უსაფრთხოება და ყველა სხვა ის ნორმები დაცული, რაც მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ გამართული და ეფექტიანი ჯანდაცვის მომსახურება. მაგრამ კიდევ და კიდევ დაგეგმა ერთია ამ წინადადების, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი წინადადება, ფიქრობ, რომ სექტორიც მიესალმება ამას და კლინიკებიც, მაგრამ მეორეა, როგორც წესი და საქართველოში რა პრობლემაც იქნება ხოლმე, პროცესის თანმიმდევრულობა, რაც ბატონო ვახტანგმა ისაუბრა და ნამდვილად მნიშვნელოვანია და დანერგვის ეტაპზე როგორ მოხდება ამ ყველაფრის სწორად დანერგვა იმისათვის, რომ ის მოემსახუროს იმ მიზანს, რას რა მიზანიც არის სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი სწორად და კარგად დაიგეგმოს ისევ და ისევ სექტორთან ერთად და არა სატელევიზიო განცხადებებით და მხოლოდ განცხადებებით შეგვეტეს მხოლოდ განცხადებებად. კი ბატონო, ნინო, ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ვახტანგ, თქვენ მინდა დაგიბრუნდეთ. თქვენ თქვით, რომ თამაშის წესების ხშირი ცვლილება ხდება სამედიცინო სექტორში, განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში. აი საინტერესოა, რომ ჩვენ ხშირად ვისმენთ მინისტრის კომენტარებს მედიიდან, ბოლო პერიოდში არ მსმენია ბოლოს, როდის შეხვდა სექტორს მინისტრი 6 თვეზე მეტია პრინციპში, რაც ის ამ პოსტს იკავებს. ბოლოს რა როდის შედგა შეხვედრა, ბატონო ვახტანგ, თუ გაიხსენებთ? კიდევ ხავს სექტორის სხვადასხვა წარმომადგენლებს ალბათ მინისტრი ხვდება, პროფესიულ ასოციაციებს ამის საშუალება ჯერ არ ჰქონია, თუმცა ამ შეხვედრების მიმართაც რაღაცა განსაკუთრებული ვოლოდინის ან განსაკუთრებულ საჭიროებას ვერ ხედავ. მთავარია ხელისუფლებამ სტრატეგია შეიმუშაოს, ამ სტრატეგიის ძირითადი კომპონენტები იყოს გავლილი, თუმცა არ არის აუცილებელი, რომ შეთანხმება შედგეს ნამდვილად, მე მესმის ბიზნესის წუხილი და მათ შორის პროფესიული საზოგადოების წუხილი, მაგრამ სულ არ არის აუცილებელი ეს საბოლოო ჯამში შეთანხმება იყოს. თავი არის ნათელი იყოს ის, რას აკეთებს ჯანდაცვის სამინისტრო და გარწმუნებს სამედიცინო საზოგადოებას და ალბათ ბიზნესიც მოახერხებს იმ პირობებში კანონმორჩილად ოპერირებას, ისე რომ თავი, ესე ვთქვათ, ბენეფიციარი პაციენტი იყოს უსაფრთხო და დაცული. გარკვეულობა და საჯაროობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში და ამ კულუარული, ესე ვთქვათ, თუნდაც პროფესიული განჯის შეხვედრები არ მგონია, რომ განსაკუთრებულ როლს თამაშობდეს. საპარლამენტო დონეზე უნდა მოხდეს სტრატეგიის განსაზღვრა და რა თქმა უნდა ის პროცესი არის საჯარო, თუმცა ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა იპოვოს ინსტრუმენტები იმ მიღებული სტრატეგიის განხორციელებისთვის. ეს არის და ეს, მე არ მგონია, რომ რაიმე განსაკუთრებული ვოლოდინი უნდა ჰქონდეს, ან მინისტრი დავარწმუნოთ, ან შევაშინოთ, ან იმან შეგვაშინოს. მთავარია სტრატეგია, რომელიც საჯაროდ იქნება მიღებული, გაცხადებული და რომელსაც მისდევს ხელისუფლება და ის არ შეიცვლება არათუ მინისტრის ცვლილების შემთხვევაში, არამედ ზოგჯერ მოადგილეების ცვლილების, დეპარტამენტის უფროსის ცვლილების შემთხვევაშიც იცვლებოდა ხოლმე. საჯაროობა, თანმიმდევრულობა და პროგნოზირებადობა, ეს არის მთავარი, ესე ვთქვათ, ეფექტურობის საშუალება და მთავარი თხოვნა ჯანდაცვის სისტემის მსხვერპლთა მიმართ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. ვახტანგ კალოიანი და ნინო მირზიკაშვილი პასუხობდა საქმის კურსის კითხვებს. მადლობა მათ თავის დროისთვის. რაც შეეხება დღის სხვა ამბებს, ბორჯომის მმართველი კომპანია ვიზა ინვესტმენტ ლიმიტედის მიერ სახელმწიფოსთვის ბორჯომის 7.73%-იანი წილის გადაცემის პროცესი დასრულდა. ამის შესახებ ვიცე-პრემიერმა, ეკონომიკის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, კომპანიასთან სახელმწიფომ ხელშეკრულება უკვე გააფორმა და დაარეგისტრირა. დავითაშვილი ასევე ამბობს, რომ გარიგების პროცესში ბორჯომს ოპერირებაში არავითარი პრობლემა არ შექმნია და კომპანია კვლავ სრულფასოვნად ფუნქციონირებს. გარდა ამისა, ეკონომიკის მინისტრი აცხადებს, რომ დირექტორთა საბჭოს ხელმძღვანელისა და დამკვირვებლის პოსტებზე შესაბამისი კანდიდატურები ეკონომიკის სამინისტრომ უკვე შეარჩია და უახლოეს მომავალში საზოგადოებას მათ ვინაობას აცნობებს.
ბორჯომთან დაკავშირებით ეს გარიგება განხორციელდა მთავრობამ, გადაწყვეტილება მიიღო, ხელშეკრულებაც გაფორმდა, ხელშეკრულება უკვე დარეგისტრირებული და მარეგისტრირებული მხრიდან. ასე რომ ბორჯომთან დაკავშირებით ყველა პრობლემა მოგვარდა, ბორჯომი სულფასონად ფუნქციონირებს, სახელმწიფო წარმოდგენილია დირექტორთა საბჭოში და ბორჯომი ნელ-ნელა თავის პოზიციებს დაიბრუნებს. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი სამომხმარებლო სესხების ვადიანობის შემცირებას აფასებს. არჩილ გაჩეჩილაძე აღნიშნავს, რომ სესხის მაქსიმალური ვადიანობის შემცირება სამომხმარებლო სესხებზე მომხმარებელთა ხელმისაწვდომობას შეამცირებს. ამის მიუხედავად ის მიიჩნევს, რომ ეს გადაწყვეტილება დაბალანსებულია, რადგანაც მის ალტერნატივად სები უფრო მძიმე ზომებს განიხილავდა, მათ შორის იყო ბანკებისთვის უცხოურ ვალუტაში მინიმალური სარეზერვო ნორმების გაზრდაც. მაყურებელს შევახსენებ, რომ სამომხმარებლო კრედიტების მაქსიმალური ბადის შეზღუდვა 15 აგვისტოდან ამოქმედება და ის ერთი წლის განმავლობაში იქნება ძალაში. მიზეზი მიმდინარე პერიოდში სამომხმარებლო სესხების ჭარბი ზრდის გამო ინფლაციაზე დამატებითი ზეწოლის შემცირებაა. ინფლაციური წნეხიდან გამომდინარე, რომ ბანკმა მიიღო გადაწყვეტილება შეზღუდოს სამომხმარებლო სესხებზე წვდომა ვადიანობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს იმოქმედებს შესაძლებლობებზე მოხმარებლების, რომ აიღონ სესხი. ყოველ შემთხვევაში მოცულობა შეუმცირდებათ. როცა არის ლაპარაკი მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებაზე, სხვადასხვა ინსტრუმენტები არსებობს. ეს არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელიც იქნა გამოყენებული. სხვა ინსტრუმენტები, მათ შორის არის რეფინანსირების განაკვეთის გაზრდა, მათ შორის არის სარეზერვო მოთხოვნების გაზრდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე მგონია, რომ ეს გადაწყვეტილება მაინც ბალანსირებული იყო, იმიტომ რომ იყო შანსი, რომ ამაზე გაცილებით მეტი რაღაცა მომხდარიყო და მგონია შესაბამისად, რომ ეს ბევრად დაბალანსებული გადაწყვეტილების მიღება მოხდა. საქართველოს ბანკის ჯიტასა და მსოფლიოში წამყვანი გლობალური აქსელერატორის 500 Globals შორის დღეს დამატებითი 4-წლიანი პარტნიორობა გაფორმდა და 17.5 მილიონ ლარიანი კონტრაქტი დაიდო. პარტნიორობის ფარგლებში 500 Globals 4 წლის განმავლობაში სტარტაპებს საქართველოში გადაამზადებს. გლობალური დონის აქსელერაციის პროგრამა წელიწადში ორჯერ ჩატარდება და სტარტაპებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით საშუალება ექნებათ გაიარონ გადამზადების ინტენსიური კურსი, რომელიც დემოდღით დასრულდება. გარდა ამისა, ყოველი კოჰორტის გამარჯვებული სტარტაპი 500 Globals მიერ ორგანიზებულ საერთაშორისო პროგრამაში მიიღებს მონაწილეობას. ცნობისთვის, 2021 წლის განმავლობაში 500 Globals-მა საქართველოში აქსელერაციის ორი პროგრამა ჩაატარა, რომელიც ჯამში 30-მა ქართულმა და საერთაშორისო ტექნოლოგიურმა სტარტაპმა გაიარა. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საერთაშორისო დონის აქსელერატორი სილიკონის ველიდან საქართველოში შემოვიდა უკვე სრულფასოვნად, შეგვიძლია ვთქვათ, შემდეგი 4 წლის განმავლობაში მინიმუმ საქართველოში გარანტირებულად იქნება საერთაშორისო დონის აქსელერაცია. რაც პირველ რიგში გულისხმობს მეტი საერთაშორისო ინვესტიციების მოზიდვას ქართულ ინოვაციურ სტარტაპებში და რაც კიდე უფრო მნიშვნელოვანია, ქართული ინოვაციური პროდუქტების გატანას გლობალურ ბაზარზე, ამერიკის შეერთებულ შტატებში, დასავლეთ ევროპაში თუ აზიაში. ის რომ დღეს 4 წლიანი პროგრამა გამოაცხადეთ, ეს არის დასტური იმისა, თუ რამდენად წარმატებული იყო წინა 4 წლიანი პროგრამა. აქ იყო 28 სტარტაპი, რომელმაც მიიღო დაფინანსება, აქედან 4-მა გაიარა აქსელერაცია, ასე ვთქვათ, აი საკონსტიტუციო რაღაცა პროგრამა სილიკონველიში და შესაბამისად ძალიან წარმატებული, კარგი ქართულ სტარტაპებს მივიღებთ კიდევ უფრო მეტს მომავალში. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვართ და საქართველოსთან თანამშრომლობას ვაგრძელებთ. 500 Globals 4 წლის განმავლობაში სტარტაპებს საქართველოში გადაამზადებს და ეს იქნება უნიკალური შანსი, როგორც საქართველოში, ისე რეგიონში მოღვაწე სტარტაპების განვითარებისა და მასშტაბირებისთვის. პროგრამა ასევე ქართული ინოვაციური სტარტაპებისთვის მეტი ინვესტიციის მოზიდვას უზრუნველყოფს. საქმის კურსი ამით დასრულებულია, ეთერში 17:40-ზე დაუბრუნდებით, ასე რომ დროებით.